სასამართლო და მაცაჯულება ღიად ჩაუდგეს ხელისუფლებას ოპოზიციაში, ესეთი რამ მართლაც უპრეცედენტოა. Მე ვფიქრობ, რომ კუბლაშვილი ალბათ სრულფასოვნად ვერ აცნობიერებს იმ პასუხისგებლობას, რომელიც მას აკისრია ქართველი ხალხის წინაშე. ბატონღაც ამ ადამიანებმა ჩათვალეს, რომ მარცხაჯულების განხორციელება ეს არის ნაციონალური მოძრაობის სამსახურში ყოფნა. Ეს ნიშნავს, რომ მოსამართლეები განზრახ არ ღვევენ კანონს და ემსახურებიან ერთ კონკრეტულ პოლიტიკურ ძალას. Ამ მოსამართლეების საქმიანობა იქნება ძალიან სერიოზულად შესაძლებელი.